პარტია საქართველოსთვის ლიდერს გიორგი გახარიას დღეს გორში საპროტესტო აქციით დახვდნენ. Საეჭო ვითარებაში გარდაცვლილი თორნიკე მერებაშვილის ოჯახის წევრები საქმის გაყალბებაში სწორედ ყოფილ პრემიერს ადანაშაულებენ. Ძიმე ბრალდებები გააჟღერეს გიორგი ხოჯევანიშვილისა და კახა საბანაძის მისამართითაც. Მათ გორი ისე დატოვეს, რომ გარდაცვლილი ბიჭის ოჯახს არ გაესაუბნენ. Შუმკვდარი მშობლების პროტესტზე სიუჟეტი ირაკლი კოშაძემ და მამუკა მერებაშვილმა მოამზადეს. Ცოდვით სავსეები რო ხართ, გეშინოდეთ, აი ამ ღვთისმშობლის ტაძრის გეშინოდეთ, რომ გადმოგცქერით აქედან. არ გაპატიეთ იმას, რაც ჩემი შვილისთვის თქვენ გააკეთეთ. არ შეგრჩებათ ის, რაც ჩემი შვილისთვის თქვენ გააკეთეთ. Და ის ცოდვიანები რო უკან ამოიფარეთ ზურსგან, ეს რა ორგანიზაცია შექმენით? Ღმერთი გაგებინებთ ამაზე პასუხს. პარტია საქართველოსთვის ლიდერს გიორგი გახარიას გორში საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი თორნიკე მერებაშვილის ოჯახის წევრები პროტესტით დახვდნენ. ყოფილი პრემიერის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილისა და რეგიონის ყოფილი გუბერნატორის მისამართით მძიმე ბრალდებები კიდევ ერთხელ გააჟღერეს. მერებაშვილებმა მათი გარდაცვლილი შვილის საქმის გაყალბებაში გახარია კიდევ ერთხელ დაადანაშაულეს და სავარაუდო მკვლელების მფარველობაშიც დასდეს ბრალი. ჩვენი აქმის მიზეზი ის არის, რომ უნდა გაიგოს ხალხმა, რომ ეს პარტია არ არის, ეს არის ორგანიზაცია, რომლებიც მკვლელებს ფარავენ. გაწევრიანებული არიან ისეთი ორგანიზაციის წარმომადგენლები, ვინც მკვლელებს დაფარავენ. ამათი ზედამდგომლობის შედეგად დაიფარა ზუსტად ის მკვლელები, ვინც ჩემი შვილი მოკლეს. და დღეს გარეთ დადიან. გამოძიება არ მიმდინარეობს. ზეწოლა იყო, ხალხზე იყო ზეწოლა. დაკითხვის დროს ეუბნებოდნენ, რომ ავარია თქვი და ავარია უნდა ჩავწეროთ გამომძიებლები მეჯვრის ქვეყნობილებაში. გარდაცვლილი ბიჭის მშობლები ამბობენ, რომ მათი შვილის საქმის ობიექტურად გამოძიებასთან დაკავშირებით პირველად გიორგი გახარიას 2018 წლის სექტემბერში შეხვდნენ. მეორედ კი 2019 წელს, როცა გახარიას შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან პრემიერ-მინისტრის პოსტზე დაწინაურდა. მაშინ მისგან დაპირებები მოისმინეს, რომ საქმე პირად კონტროლზე აყვანილი ჰქონდა და გამოძიება ობიექტურად ჩატარდებოდა. თუმცა დაპირებები არ შესრულდა. მერებაშვილები ამბობენ იმასაც, რომ ჩხუბში მონაწილე პირებს, რომლებმაც მათი შვილი სიცოცხლეს გამოასალმეს, მაშინელი შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე კახა საბანაძე მფარველობდა. გახარია შეხვდი ორჯერ, ერთი როცა იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და მეორე როცა იყო პრემიერ-მინისტრი. ორჯერ აღმითქვა, რომ აუცილებლად გამოიძიებდა და სამართალს ბოლომდე მიიყვანდა. დამაშავეს დაჯიდა. მაგრამ ვარიანტები გამოძიებული არ იყო, არც საქმე, არც ფედერალურ კონტროლზე არ აუყვანიათ. და ამის გამო ჩვენ ვეჭობთ, რომ ამათ ქარვეჭი გააყალბეს ეს ყველაფერი. ამათ აწყობდათ ეგრე და ეს გააკეთეს. დაიცვეს ის მკვლელები. მკვლელები დაიცვეს. სამი წელია სამართალს ვეძებ და არავინ არაფრად არ გაკეთებს. იმიტომ რომ ამათი ბრძანებით მოხდა ეს ყველაფერი. გახარიაზე და საბანაძეზე გვაქვს პირდაპირ შეგვიძლია დავასახელო. გულგრილობაში ადანაშაულებს მერებაშვილების ოჯახი გორი კასპის მაჟორიტარ დეპუტატს და პარტია საქართველოსთვის წევრს გიორგი ხოჯევანიშვილს. გარდაცვლილი ბიჭის ოჯახი ამბობს, რომ ჯერ კიდევ მაშინ, როცა ხოჯევანიშვილი გუბერნატორის თანამდებობას იკავებდა, რამდენჯერმე შეხვდა. საქმის ობიექტურ გამოძიებაში დახმარება ითხოვეს, თუმცა უშედეგოდ. შვილმკვდარ მშობლებს ხოჯევანიშვილი არაფრით დაეხმარა. თხოვა ხოჯევანიშვილს, რომ შემახვედრეო ზევით ხალხს და არაო, არ მაქვს წვდომა არანაირად, თუ და გავიხედო და მეორე დღეს პარლამენტში შეძრა თაგვივით. თუმცა ეხლა გამოძრა ისევ და ახლა მეორე ორგანიზაციაში შეძრა. იძრომიალო სადამდე გასტანსის გამოჩდება. და გამოძიებასთან დაკავშირებით? გამოძიებასთან გამოძიება თაროზია, შემოდებული დარწმუნებულები ვართ, იმიტომ რომ არანაირი ძრა არა აქ. თუ ესენი მოვიდნენ ისევ არც ესენი არ გამოიძიებენ. ესენი ვერ ეს გააკეთებენ. ესენ ჩვენ დაგუჭერენ. ჩვენ დაგუჭერენ ესენ. რა, არიცენ ჩადება და ვერ ჩაუდებენ? გიორგი გახარიამ და მისი გუნდის წევრებმა გორის ოფისი ისე დატოვეს, რომ გარდაცვლილი თორნიკე მერებაშვილის ოჯახს არ გაესაუბნენ. ყოფილმა მაღალჩინოსნების ნაწილმა მერებაშვილების უმძიმეს ბრალდებებზე კომენტარი არც ჟურნალისტებთან გააკეთეს. გიორგი ხოჯევანიშვილმა კი განაცხადა, რომ საქმეზე გამოძიება გრძელდება და ოჯახი უნდა დაელოდოს. რაც შეეხება თორნიკე მერებაშვილის ოჯახზეც ვისაუბროთ, ბატონო გიორგი. ჩემს მხრივ არსებული ინფორმაციით ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს და უნდა დავალოდოთ გამოძიების დასრულების. მერებაშვილების ოჯახმა პარტიის ოფისის შესასვლელი ყველაზე გვიან დატოვეს. ისინი შიშობენ, რომ თუ გახარიას პარტია ხელისუფლებაში მოვა, საქმე ისევ გამოუძიებელი დარჩება და მკვლელები ისევ თავისუფლად ივლიან. შეგახსენებთ, რომ შემთხვევა 2018 წლის 6 ივლისს მოხდა. მანქანა, რომელიც გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხელთუბანის გზაზე გადაადგილდებოდა, გამოძიების ინფორმაციით თორნიკე მერებაშვილს დაეჯახა. მერებაშვილის ავადმყოფოში მიყვანისთანავე გარდაიცვალა. გარდაცვლილი ბიჭის მშობლებს კი ამის არ შეჯერათ და ამბობენ, რომ ავტომობილის მძღოლი ტყუილად იხდის სასჯელს, რადგან ფიქრობენ, რომ მათი შვილი მოკლულია.